Իտալիայի վիցեպրեմիերմա Մատեո Սալվինիմ սոցիալურ քսել X-ը դաձերա, որ Իտալիա արավիս ինաղմդեկ արոմոբս, թումცა Մակրոնս օմիտու ունդա չափխուտի դայխուրոս და իտալիელების შეწუხების გარეშე წავიდეს. Մომავალ კვირას ლიგის არჩევანი მშვიდობის არჩევანია. Მე არ მინდა იტალიელები გაგზავნონ უკრაინაში საბრძოლველად და დასაღუპად. არ მინდა იტალიურმა იარაღმა რუსეთი დაბომბოს. იტალია არავის წინააღმდეგ არომობს. თუ მაკრონს ომი უნდა ჩაფხუტი დაიხუროს და იტალიელების შეწუხების გარეშე წავიდეს, განაცხადა მატეო სალვინმა. მისი თქმით, არც ერთი იტალიური ტყვია ამ ბომბი არ წავა რუსეთის მიმართულებით, იმიტომ რომ იტალიას საკუთარ კართან მესამე მსოფლიო ომი არსურს. არანაირი დაპირისპირება, მე ვიცავ ეროვნულ ინტერესებს, მაგრამ არ ყიდი იტალიის სხვა ნაწილებს. ხვალ მაკრონი და მისნაირი შეშლილები ჩვენ შვილებს სასაკლაოზე გააგზავნიან. რესპუბლიკის პრეზიდენტი არის კონსტიტუციის გარანტი, რომელიც ჩვენგან ომზე უარის თქმას ითხოვს. ჩვენ გძულს ომი, განაცხადა იტალიის ვიცე-პრემიერმა. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.